მედიტაციას რაც შეეხება, მარტივად რომ ავხსნათ, მედიტაცია არის ერთი რაღაცა. Მაგალითად, გქონიათ ალბათ შემთხვევა, რომ კითხულობთ წიგს და შეიძლება ერთი გვერდი წაიკითხო და ერთი გვერდის წაკითხვის შემდეგ აღმოაჩინო, რომ საერთოდ არაფერი არ გაგიგია და არ გახსოვს, იმიტომ რომ ფიქრებით იყავი სხვაგან. აი მედიტაცია გეხმარება, რომ ფოკუსი მოახდინო იმაზე, რასაც აკეთებ. აი ეგ არის მედიტაციის მთავარი აზრი, რომ awareness ქვია მაგას, ანუ აქ და ახლა რასაც აკეთებ, ან რასაც ფიქრობ, ან რასაც განიცდი, იმაზე მოახდინო მხოლოდ ფოკუსირება და არა სხვა რაღაცეებზე. ეგ არის მედიტაციის მთავარი არსი. მედიტაცია არსებობს სხვადასხვა სახის. შეიძლება მედიტაცია იყოს მაგალითად საკუთარ სუნთქვაზე ფოკუსის მოხდენით, ანუ საკუთარ სუნთქვას უსმენ, შეიძლება საკუთარ ხმას უსმენდე, ფიქრს უსმენდე, მოქმედებას უსმენდე და ასე შემდეგ. ანუ სხვადასხვა სახისა. ყველაზე გავრცელებული, აი რასაც ხედავთ და აი რო ზიან და ესე მედიტირებენ, უმეტესად არის ხოლმე სუნთქვითი მედიტაცია, ანუ breathing mindfulness technique ქვია, meditation technique. ანუ სუნთქვითი mindfulness არის, აი ზუსტად ეგ რას ყურადღებას რო ამახვილებ მხოლოდ ერთ რაღაცაზე, ტექნიკა მედიტაციის. როგორ ხდება ახლა? დაждდებიან, მთავარი მშვიდი ადგილი უნდა იპოვო, უნდა დაждდე კომფორტულად და უნდა დაიწყო ჩაოლებრივ, როგორ სუნთქავ, ისე რა თქმა უნდა, სუნთქავ და უნდა დაიწყო მოსმენა ამ შენი სუნთქვის. მოსმენა და უნდა ეცადო, რომ შეიგრძნო, როგორ სუნთქავ, როგორ შედის აირი, როგორ გამოდის, თვალები დახუჭო და მხოლოდ ამაზე იფიქრო. ფიქრები გაგექცევა, ანუ ფიქრები გაგექცევა ბევრჯერ, უნდა ყოველ ჯერზე რამდენიმე ფიქრი გაგექცევა, უნდა შემოაბრუნო და ისევ დაიწყო მედიტაციაზე ფიქრი. ეგ არის მთავარი ტექნიკა და დღეში დაახლოებით 5 წუთი, შემდეგ 7 წუთი, შემდეგ 10 წუთი, შემდეგ 13 წუთი და აი 13 წუთი მაგალითად უკვე საკმარისია იმისთვის, რომ ჯანმრთელობის ეფექტები მიიღო. ადამიანები, რომლებიც მედიტირებენ, უფრო ნაკლებადაც ბერდებიან, ვინაიდან ტელომერების დამოკლებას ხელს უშლის მედიტაცია, კვლევებით დადგინდა, ასევე სტრესი შემცირებული აქვთ და დეპრესია შემცირებული აქვთ, კრეატიულობა გაზრდილი აქვს, ანუ ბევრი ბევრი დადებითი თვისება აქვს ძალიან მედიტაციას და კვლევებით დადასტურებულია ეს. ანუ ის ჰაერზე არ არის, რომ ანუ მედიტაცია და რაღაც ფუჭი დროის კარგვა იყოს, ეგრე არ არის. ამიტომ არის, რომ Amazon-ი, Google-ი და ესეთ ცნობილ კომპანიებში თავის თანამშრომლებს მედიტაციას ასწავლიან, იმიტომ რომ ნამდვილად ეფექტურია და ეფექტურობის გაზრდაშიც ეხმარება სტრესის შემცირებაშიც.